სოფელ მეჯვრისხევში 2019 წელს ახალი თანამედროვე სტანდარტებზე მორგებული 6 ჯგუფზე გათვლილი საბავშვო ბაღის მშენებლობა დაიწყება. ამის შესახებ დიანიუს ბაღების გაერთიანებიდან აცნობეს, სადაც აცხადებენ, რომ მშენებლობის დასრულებამდე ბაღის აღსაზრდელების სწავლას ალტერნატიულ ფარჩში გააგრძელებენ. მეჯვრისხევის ბაღაბაღი 1987 წელს ააშენებული. ვიზუალური დათვალიერების შემდეგ შენობას ჩაუტარდა ექსპერტიზა, რომლის დასკვნის საფუძველზე სწავლის დამთავრებამდე რამდენიმე დღით ადრე ბაღში სასწავლო პროცესი შეწყდა. ზაფხულის არდადაგების პერიოდში მერია უზრუნველყოფს ალტერნატიული შენობის მოძიებასა და მოწყობას. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ბაღის პედაგოგებსა და აღსაზრდელების მშობლებს გორის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ეკატერინე სუხიშვილი და სკოლამდელი ახტის სააგენტოს ხელმძღვანელი ლიანა კოვზიაშვილი შეხვდნენ. შეწყდა სასწავლო პროცესი მეჯვრისხევის საბავშვო ბაღში იმის გამო, რომ დასკვნა მოგივიდა ექსპერტიზიდან, საინჟინრო დასკვნა მივიღეთ, რომ ამ ბაღში არ შეიძლება მიმდინარეობდეს სასწავლო პროცესი, რადგან დაზიანებულია კედლები, დიდი ბზარებია, ისეთი შეუსაბამო, რომ არ შეიძლება აქ იყოს საბავშვო ბაღი. ამიტომ შეწყდა სასწავლო პროცესი და ამჟამად უკვე მიმდინარეობს ფართის მოძიება, რომ უკვე ახალი სასწავლო წლიდან ბაღმა შეძლოს ფუნქციონირება. ბაღში ბზარები გაჩნდა ბოლო 6 თვის, აი 6 თვია, რაც ეს ბზარებია გაჩენილი. მოგწადნენ ჩვენი ხელმძღვანელები, ქალბატონი ეკა სუხიშვილი, ქალბატონი ლიანა კოვზიაშვილი, გაგვიწიეს ყველანაირი თანადგომა და არიან დაინტერესებული იმით, რომ ამ სოფელში აშენდეს ახალი საბავშვო ბაღი. ვიწყობენ ყველანაირად ხელს და გადაწყვეტილია, რომ პროექტი შედგება უახლეს მომავალში და დაიწყება 2019 წლიდან ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა. მივესალმებით, რომ ბაღის მუშაობა არ შეწყდება, გავაგრძელებთ სექტემბრიდან. მივესალმებით, რომ ახალი ბაღი აგვიშენდება სოფელს, ძალიან კარგია. კმაყოფილები ვართ, კი, გამგითაც, მასწავლებლებითაც ძალიან კმაყოფილები ვართ. ორი ბავშვი დამყავს სექტემბრიდან, მესამე წლემ ორყვანი დამყავს.